4 წლის სანდრო ჯგუფში დღეს ერთადერთი ბავშვია და თამაშიც მარტო უწევს. ქალაქის ყველა საბავშვო ბაღში სასწავლო სამღრდელო პროცესი აღდგა, თუმცა დასწრება უპრეცედენტოდ დაბალია. მაგალითისთვის ჩვენ 34 ფილიალს ვესტუმრეთ, სადაც 236 აღსაზრდელიდან დღეს მხოლოდ 36 ბავშვი მიიღეს. დღევანდელი მონაცემებით დასწრება ძალიან ცუდია, 36 ბავშვი ყავს. მიუხედავად იმისა, რომ პირობებიც ყველაფერი გვაქვს, გათბობა, შუქი არ წასულა ჩვენთან და არ შეფერხებულ ვართ არაფერში, მაინც დასწრება ნაკლებია. ალბათ უფრო მეტად უამინდობის და მშობლების შიში ვირუსებთან დაკავშირებით არის. ცუდი დასწრების მიუხედავად, ბაგაბაღებში სასწავლო სამღრდელო პროცესს პედაგოგები ჩვეული გეგმით ატარებენ. დასწრება არ არის სრული, მაგრამ არის. დღეს არის ამ ჯგუფში 12 ბავშვი, მაგრამ გუშინ ყავდა 19 ბავშვი. საგზელო პროცესები მიმდინარეობს ჩვეულებრივად, ანუ 2 იქნება ვატარებ, 5 იქნება ჩავატარებ და სრული დასწრება 35 იქნება და რა თქმა უნდა, თვლაც უკეთეს. ბაგაბაღებში უპრეცედენტოდ დაბალი დასწრების შესახებ საუბრობს გაერთიანების ხელმძღვანელი. მისი თქმით, დღეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში საერთო რაოდენობის მხოლოდ 8% გამოცხადდა. არანაირი პრობლემა თქვენს ამ კუთხით ქუთაისის ბაღებში არა გვაქვს. 37 ბავშვობრივი აირი მიეწოდება, თუმცა მიუხედავად ამისა, დღეს დასწრება გამოცხადება ბავშვებს არის ძალიან ცოტა. მინიმალური, რაც ამ წლის განმავლობაში ყოფილა, სულ 650 ბავშვია, რაც ესე ვთქვათ 8%-ია ჩვენთან რეგისტრირებული ბავშვებისა. Ну, ალბათ ეს უამინდობის ბრალი შეიძლება იყოს, თორე ჩვენ ინფორმირებული ყავდნენ მშობლები, რომ არანაირი შეფერხება ბაღებს მუშაობაში არ აქვს. ქუთაისში სულ 37 ბაგაბაღი და 9000-ზე მეტი აღსაზრდელია.